Covid შემთხვევების მატება კახეთში რეგიონში ეპიდ სიტუაცია საყურადღებოა. Ბოლო ერთ კვირაში ვირუსი 400-მდე ადამიანს გამოუვლინდა, იმის მიუხედავად, რომ გავრცელებულ შტამს ჰოსპიტალიზაციის მაღალი მაჩვენებელი არ ახასიათებს. ეპიდემიოლოგები მოსახლეობას განსაკუთრებული სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. დაავადება და კონტროლის კახეთის განყოფილების უფროსის ნელი ხიზანიშვილის განმარტებით, ინფიცირებულთა დიდ ნაწილს ვირუსი იოლ ფორმებში უმეტეს შემთხვევაში სიმპტომების გარეშე გადააქვთ. Регуляციების შემოღების საჭიროებას ვერ ხედავს, თუმცა მოქალაქეებს ჰიგიენური ნორმების დაცვისკენ მოუწოდებს. ჯერჯერობით ის მატების პროცესში ვარ და გუშინ დაფიქსირდა ყველაზე მეტი რაოდენობა კახეთის რეგიონში დღიური, ეს იყო 73 დადებითი შემთხვევა. Თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რაღაც გარკვეული იმის გამო, რომ ეს შედარებით სუბუქად მიმდინარეობს, და ერთი დღე, ორი დღე, ზოგიერთი საერთოდ არაკითხავს დაწესებულებას ამის გამო, და ზოგჯერ კი მისი ვთქვათ იდენტიფიცირება ვერ ხდება, ან დაგვიანებული შემთხვევის გამო, ან მისი დადასტურება ლაბორატორიულად ვერ ხდება, ანუ შესაძლოა უნდა ვივარაუდოთ, რომ გაცილებით მეტია შემთხვევები, ვიდრე ეს არის რეგისტრირებული ოფიციალურად. შემთხვევების მატების გამო ალბათ მაინც ვურჩევდით მოსახლეობას, კარგია, რომ ზაფხულია და ძირითადად გარე სივრცეებში ხვდებით ერთმანეთს და დახურულ სივრცეში ნაკლებად, მაგრამ ალბათ აი დახურულ სივრცეში ხალხმრავალი შეკრებებისაგან თავი შევიკავოთ და ვიყოთ ძირითადად გარე სივრცეში, ასევე საზოგადოებრივ ტრანსპორტში. მოგეხსენებათ, რომ სამედიცინო დაწესებულებში ისედაც იყო შემარჩუნებული პირბადის აუცილებელი ტარება, თუმცა ყველა არ მოიხმარდა. ასევე აფთიაქებში, სადაც უფრო ესეთი რისკის კატეგორია შედის, იქაც აუცილებლად უნდა მოეხმაროთ პირბადე, და იქაც, სადაც ვთქვათ, გადახურული სივრცეა, უკვე ადამიანებმა თვითონაც კი დაიწყეს უკვე პირბადის მოხმარება.